ეს ამბობ. ერთი რამე მინდა იცხელა. ივა კუზანოვი იყო ერთ-ერთი პირველი მიკროქირურგი საბჭოთა კავშირში, ყოფილ საბჭოთა კავშირში. იყო და ეხა რა გავაკეთოთ, პირველი მოწაფე იყო კრილოვის ვიქტორ სალამონოვიჩი, ხუთ მოწაფეებში შედიოდა. და არის და მე რა ფული გადამიღათ, სამ გადამიღათ. ეს ფაქტია. ფაქტია. რომ თქვა ეხა თბილისი საქართველოს დედაქალაქია, თბილისმა გადამიღათოს ფული? ვერ გავიგე რა, ვერ ვესმის. ნუ ახლა ფორუმებში ატყდა ამბავი. ატყდესფერე. მე ჩემ სიტყვებზე, ყველა სიტყვაზე პასუხობ. საიცით, წამოჭამოთ ეხა.